საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში სამართლის სკოლის სამართალმცოდნეობის საბაკალავრო პროგრამის კურსდამთავრებული სტუდენტების საბაკალავრო ნაშრომების დაცვა გაიმართა. Ნაშრომების სამართლის სხვადასხვა აქტუალურ საკითხებს შეეხებოდა. სტასო სამართლის სკოლის საბაკალავრო ნაშრომების შემფასებელმა კომისიამ ნაშრომები დადებითად შეაფასა. საბაკალავრო ნაშრომების დაცვა სტასოს რექტორი პროფესორი თეიმურაზ ქორიძე, სტასოს ადმინისტრაციის წარმომადგენლები, სტასოს სამართლის სკოლის დეკანი და პროფესორ მასწავლებლები ესწრებოდნენ. საბაკალავრო ნაშრომების დაცვის შემდეგ კურსდამთავრებულებს სტასოს რექტორმა პირადად უმასპინძლა, სიმბოლური საჩუქრები გადასცა და მომავალ საქმიანობაში წარმატებები უსურვა. Ქონდა საბაკალავრო თემის დაცვა და ვფიქრობ ყველაფერმა კარგად ჩაიარა, ყველამ დაიცვა დღეს საბაკალავრო თემა, ყველამ აიღო დიპლომი, ყველა ბედნიერია, ამიტომ დიდი მადლობა ჩვენს უნივერსიტეტს, ჩვენს რექტორს, ჩვენს დეკანს. Ყველა პერსონალს სათითაოდ ვუხდი მადლობას. დღევანდელი დღე იყო ძალიან ბევრის მომცემი ჩემთვის. Არაერთ ლექტორს შევხვდი, ასევე მრავალი თემა მიმოვიხილე. ჩემი თემით წარდგენით ასე თუ ისე კმაყოფილი ვარ, ლექტორების შეფასებაც ადეკვატური და საკმაოდ ობიექტური იყო. Და საერთო ჯამში მადლობას ვუხდი დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტს, რომ ასე ჩანს ადლევს სტუდენტებს.